მან მოხდა უფლებების გადამეტება, ხო? არ ჰქონდათ უფლება ჩაედინათ ეს ქცევა, რა ქცევაც მათ განახორციელეს ბავშვების მიმართ. არ შეიძლება იქ ვიღაცა დავშოთ მუხლებზე დააყენოთ მთელი დღის განმავლობაში. თუნდაც მამაოჩვენო ილოცოს მთელი დღე. არ შეიძლება, აი უბრალოდ აღმზრდელი. უნდა იყოს ჯერ თვითონ აღზრდილი, კარგად, უნდა იყოს დატრენინგებული, ძალიან კარგად, უნდა იცოდეს მეთოდიკა ამ ბავშვებთან და მოსწავლეებთან მოქცევის და უნდა იყოს კეთილსინდისიერი, რომ უნდა შეასრულოს თავისი მოვალეობა, თავის უფლებებს არ უნდა გადააჭარბოს. ეს არის კრიმინალური საქციელი, ეს არის დასჯადი ჩვეულებრივი. მაგრამ ეს პანსიონატი რომ არ უნდა დაიხუროს, ეს ფაქტია. არ უნდა იყოს დაძალება, არ უნდა იყოს ცემა, ტყეპა, ზედმეტების თქმა და უნდა იზრდებოდეს ბავშვები, როგორც დღეს დღევანდელ დღეობას შეეფერება. პანსიონებში კი რა არსად არ უნდა ხდებოდეს ძალადობა, გაუმართლებელია ყველგან. ამ ბავშვებს აკლიათ, ჟურნალმოკლებული ბავშვები არიან და პირიქით უნდა ეცადონ, რომ მართლა ოჯახური სიტუაცია იყოს და მართლა აღჯდებინო ოჯახური სიტუაცია. ძალადობა არავისგან არ არის მისაღები, არსაიდან არავის. აუცილებლად უნდა შევიდეს სახალხო დამცველიც და სახელმწიფო სტრუქტურებიც ნინოწმინდის ბავშვთა სახლში. ჩვენ გარშემო ხდება ეს ყველაფერი, თან ბავშვებს ახება და მნიშვნელოვანი თემა. და თუ კანონ დარღვევა, რა თქმა უნდა აღმოიფხვრას. პანსიონში სახელმწიფო უნდა უზრუნველყოფდეს იმას, რომ ბავშვებს არ აკლდეთ არც საყოფაცხოვრებო რესურსები და მეტი ისეთი პროგრამა ქონდეს, რომ საზოგადოებასთან უფრო აქტიურად იყვნენ კავშირზე, ესე რა ვთქვა. და ეს დახურული თემა არ იყოს, როგორც ნინოწმინდის ბავშვთა სახლის შემთხვევაში მოხდა. და ყველა მიცოდეთ, რა ხდება იქ. ქვეყანა ვერაფერს ფიქრობს და მე რა უნდა ვფიქრო შულო მაგაზე. ბავშვთა სახლში უნდა იყოს ისეთი გარემო, როგორც ოჯახშია. იმიტომ რომ ბავშვი უნდა აღიზარდოს ოჯახური გარემოს მიხედვით, რომ ის ჩამოყალიბდეს ნორმალურ ადამიანად. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუნდაც ოჯახში გაზრდილი ბავშვი, რომელიც ძალადობის ქვეშ იზრდება, ისიც ვერ ყალიბდება, ფსიქოლოგია დარღვეული აქვს. ამიტომ აუცილებელია ბავშვებს შეუქმნან ისეთი პირობები, რომ ისინი ნორმალური მოქალაქეები ჩამოყალიბდნენ. არანაირად არაა გამართლებული ძალადობა არანაირი სახით. იქ ცოტა მძიმე სიტუაციებიც მოვისმინე. და წავიკითხე სოციალურ ქსელში, მაგრამ ძალადობას რა თქმა უნდა ვგმობ. ბავშვის ძალადობა ძალიან საშინელია. უსაფრთხოდ უნდა იყოს ნამდვილად, რომ თუ ვინმეს ოჯახში ისეთი პირობები აქვს, რომ არ შეუძლია და გაუსაძლისი აქვს, აი უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ წავიდეს ოჯახიდან და სხვაგან მაინც შეუფნიან პირობას იმისას, რომ შვიდად იყოს. ამისთვის თავრობამ და ხელისუფლებამ უნდა ეფიქროს. ბავშვის ძალადობა იქნება. ძალადობა არსად არ არის მიღებული. და მოეფერო როგორც მშობლიურ ოჯახში აღზრდა და მე აი ესეთი. გაიზარდოს ნორმალური ადამიანი. ადამიანზე ძალადობა მოაქმერე ისევ. იქნება ისევ გაიზრდებიან მოძალადე ბავშვებში. ბავშვი უნდა გაიზარდოს შვიდ პირობებში. არ შეიძლება ბავშვებზე ძალადობა. დაჯადია მაგ. ვინ უნდა დაიცვას ბავშვის უფლებები? თვითონმა ჩვენთაგანმა.